დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთდით. ჩვენი სტუმარი გახლავთ ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ქალბატონი გვანცა კოპლატაძე. დილამშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ ქალბატონო გვანცა. აქვე მაყურებელს ვეტყვი რომ ქალბატონი გვანცა თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიაში ასწავლის ორ საგანს, ბიზანტიოლოგიას და ეკლესიის ისტორიას. სწორედ სასულიერო აკადემიაში მიმდინარე სასწავლო პროცესებს საუბრობთ დღეს. ქალბატონო გვანცა, თქვენ 30 წელია რაც ასწავლით სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში, ანუ ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ ცოცხალი მემატიანე ბრძანდებით აი ამ ბოლო პერიოდის, ამიტომ თქვენგან განსაკუთრებით საინტერესოა მოვისმინოთ, აი რა იყო, თქვა 30 წლის წინ, როდესაც თქვენ მიბრძანდით და დაიწყეთ სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში პედაგოგიური მოღვაწეობა, რა შეიცვალა, რა ხდება დღეს და რას თავაზობთ დღეს უკვე სასულიერო აკადემია და სემინარია სტუდენტებს? მოგესალმებით და მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. სექტემბერში გახდება 30 წელი, რაც უწმიდესის კუთხევით დაარსდა თბილისის სასულიერო სემინარი და აკადემია. სემინარი გამოვიდა მცხეთიდან, აკადემია დაარსდა. ეს იყო ძალიან დიდი ზეიმი დღეს. იყო დიახიცით, იმიტომ რომ მე პირველად განცდა მქონდა, რომ აი გენათის აკადემია, აიყავთოს აკადემია აღდგება და ეს იქნება მისი მემკვიდრე. და მე ამას ვიყავი უნივერსიტეტის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დოცენტი და სწორედ ვასწავლდი იქ ბიზანტური ლიტერატურის ისტორიას და უწმიდესმა პირადად მიმიწვია ამ საგნის დასაკითხად ბიზანტოლოგია ახლა დაარსებულ აკადემიაში. ასე რომ მართლა პირველი დღიდან და მახსოვს განსაკუთრებით მიუხედავად იმისა, რომ უკვე პედაგოგი ვიყავი საკმაოდ გამოცდილის სახელმწიფო უნივერსიტეტში, აკადემიის პედაგოგობა განსაკუთრებული პასუხისმგებლობის წინაშე მაყენებდა და ფიქრობდი, რომ აი განსაკუთრებულად უნდა მომზადებული იყავი ამისათვის. იმიტომ რომ ეს სულიერი სასწავლებელია, ეს დამოძღვრებელი სასწავლებელია. აქედან ძირითადად გამოდიან მოძღვრები და მოძღვარი, თუ ჭეშმარიტად მოძღვარი ეს ფსიქოლოგიც არის, ძალიან განათლებულიც უნდა იყოს. და მე ვფიქრობ, როცა კარგი მოძღვარი ყავს ადამიანს, მას ფსიქოთერაპევტი არ ჭირდება, ჩემი აზრით. ბუნებრივია, ეს უნდა იყოს კარგი შემთხვევაში ბუნებრივია. ამიტომ აი მქონდა ასეთი სწორედ განსაკუთრებული პასუხისმგებლობის გზნობა და თვითონ საგანი ბიზანტოლოგია იძლევა მის საშუალებას, რომ ასწავლო ჭეშმარიტად რა არის ქრისტიანობა, იმიტომ რომ პირველი ვინც გაქრისტიანდა სახელმწიფოებრივად იყო რომის იმპერია და განსაკუთრებით აღმოსავლეთი ნაწილი მისი, ბერძნული აღმოსავლეთი, ბიზანტიად წოდებული და ეს არის ფართო საგანი ბიზანტოლოგია, ანუ ნიშნავს, რომ შედის მასში პათოლოგიაც, ბიზანტიელი მამები და მოიხსენიებათ ყველაზე ცნობილი მასწავლებლები ეკლესიისა, მსოფლიო ეკლესიის მოძღვარნი არიან სწორედ ბერძნები და ყველაზე სახელგანთქმულის და რისხობრივადაც ყველას აღემატება. თავიდანვე ამ ორ საგანს ასწავლიდით? ბიზანტოლოგიას ვასწავლდი თავიდან. დიახ. და მოკლედ შედიოდა, რა თქმა უნდა, ეკლესიის ისტორიაც, აი ნაწილობრივად. ბიზანტოლოგია მთლიანად ბიზანტიას მოიცავდა, დიახ. ლიტერატურის ისტორიაც იყო, რა თქმა უნდა, ოღონდ უნივერსიტეტთან განსხვავებით აქ საერო ლიტერატურაზე არ ვამახვილებდი ყურადღებას, ძირითადად სასულიერო ლიტერატურაზე და ეს ჩემთვისაც იყო ძალიან დიდი ჩემს ცხოვრებაშიც გარდამტეხი მოვლენა იყო, იმიტომ რომ განსაკუთრებულად აი მაშინ წავიკითხე რაღაც განსაკუთრებული ფასილი დიდი ღვთისმეტყველი ივანე ოქროპირი, ივანე დამასკელი, მაქსიმე აღმსარებელი და აი სხვაგვარად ძალიან დიდი მამები და ამის იცით აი ამ საშუალო ბიზგი მომცა იმისა, რომ რადგან ძველ ქართულად ჯერსი ყველაფერი არ გვაქვს ძველ ქართულად თარგმნილი. და რაც გვაქვს თარგმნილი, მოგეხსენებათ, ახლა ძველი ქართული მკვდარიანი არაა ნამდვილად. ადამიანს შეუძლია, ქართულს შეუძლია თავისუფლად იკითხოზე, ოღონდ ძალისხმევა სჭირდება. რომ გაიგოს, ცოტა დაფიქრება და დაფიქრება, ცოტა რაღაც შრომა ჭირდება. ბატონო, ცოტა უნდა დავაძალოთ. მაგრამ ჩვენ ეს ქართველებს მეგობრები ვართ. ალბათ დღეს არსებული სასულიერო დასის და მათ შორის ბევრი გულთავარის თქვენი სტუდენტარია ალბათ, ხო? დიახ, კი, მაგალითად მეუფე ნიკოლოზი, კმურდოსა და ახალქალაქის დიახ. არ დამთავრებია მე მგონი, მაგრამ მეუფე დავითის ალავერტელი. დიახ, ისიც
და კიდევ რამდენიმე. რა შეიძლება იმ მეორე ნაწილს შეკითხვის რა სიტუაცია იყო მაშინ, თქვა, შემდეგ წლების განმავლობაში როგორ იცვლებოდა და დღეს რა ხდება? იცით რა არის თავდაპირველად ახლა უწმინდესმა მოიწვია მახსოვს ყველა ცნობილი მეცნიერი. ეს იყო მისი მოღვაწეობისთვის დამახასიათებელი, საერთოდ რომ ინტელიგენცია შეიძლება ახლოს იყოს ეკლესიასთან. ამიტომ მაშინ ვინც იყო ცნობილი ქართულ ინტელიგენციაში სამეცნიეროში, ყველა იყო მოწვეული აქ და ასწავლიდნენ. ოღონდ ახლა ისეთ რა არის არ მაქვს ვინმე, მაგრამ ინტელიგენციას თუ შეიძლება ისე მეტი სჭირდება სიახლოვე ეკლესიასთან. კი. რელიგიასთან ცოტა მეტი სიახლოვე. ხო, აი ეკლესიურობას გულისხმობ და თუნდაც უფრო ღრმად ჩახედვა. აი, მაშინ გააგისვა შემდეგ შეკითხვას, ძალიან საინტერესო, თქვა, პასაჟი გააკეთეთ. რამდენად არის აი თქვენი გამოცდილებები ძალიანთ, რომ თქვენ უკვე გამოცდილი პედაგოგი იყავით, როცა მივხვდით აკადემიაში და თქვენ ვთქვით, რომ რაღაც სრულად სხვაგან მოხვდით რაღაც უფრო მეტი მჭირდება. რახან ეს არის სასულიერო სასწავლებელი, სხვა პასუხისმგებლობა, ეს არ არის უბრალოდ დაუშვათ, შეიძლება რომელიმე სხვა უნივერსიტეტში მივხვდეთ, აი კითხო ლექცია, მაგრამ აქ კიდე რაღაც სხვა მოთხოვნებია. რამდენად არის საჭირო, როცა გიწევს ურთიერთობა, არა აქ საუბარი დაუშვათ ლექტორი ხარ, თანამშრომელი ხარ, კათედრაზე მუშაობ, როცა მუშაობ, ასე ვთქვათ, მოღვაწეობ სასულიერო დაწესებულებაში, სასწავლებელში, ასევე იყო ეკლესიური ადამიანი. რამდენად უწყობს ეს ხელს იმის, რომ უფრო მეტად ნაყოფიერი იყოს შენი მოღვაწეობა. რა თქმა უნდა, ჩემი აზრით აუცილებელია. აუცილებლად უნდა იყოს ეკლესიური ცხოვრების პედაგოგი, რომელიც ესწრება წირვალოცვა სისტემურად ეზიარება. ეს კითხვა დავსებოდი შუხტი, ისევე იგივე თემას გულისხმობ, იმიტომ რომ ჩვენ ამაზე გაგვიმახვილებია ყურადღება აქ როცა გვისაუბრე სასულიერო აკადემიის სემინარზე, აი სასწავლებელი გარდა იმისა, რომ აიძლებოდეს მაღალ ცოდნას და ამაზე ვისაუბრეთ ჩვენ დავუშვათ ის დონე რაც არის სწავლის, ასევე მთავარი მიზანი ალბათ ხო ეს მამა გიორგი მევძანა პროტოპრესვიტერმა ყველა აღნიშნავს, რომ ასევე პირველ რიგში სულიერება, რომ ყველა შეიძლება არ გამოვიდეს მოძღვარი მღვდელმთავარი ან შეიძლება არ გააგრძელოს შემდეგ თეოლოგიაში რაღაც მოღვაწეობა, მაგრამ მინიმუმ სულიერად რაღაც ეკლესიასთან უნდა დაახლოვოს. ხო ეს გარემო რო შექმნას. ამისთვის პირველ რიგში შენ თუ არ გაქვს ეს განცდა ალბათ ხო შენ თუ არ ხარ თვითონ ბუნებრივია სხვას ვერ გადადებ ამას. ვერ გადასცემ. პედაგოგი აუცილებლად ჩემი აზრით უნდა იყოს აუცილებლად ეკლესიური. ეკლესიის წევრად უნდა გზნოდეს თავს. მრევლის წევრი უნდა იყოს აუცილებლად. ჩემი აზრით უნდა ეზიარებოდეს. მე სემინარია უწმინდესმა მე უკვე ვიყავი, მე ვეზიარებოდი. დიახ, მე დავდიოდი სიმში, ყოველ წირვალოცვას ვესწრებოდი. და მიზიარებოდი უკვე. შესაძლებელია თქვა თავიდანვე არ იყოს პედაგოგი ესეთი ეკლესიური, მაგრამ შემდეგ ამ გარემოდან გამომდინარე გახდეს და ძალიან დიდი ქრისტიანის და ეკლესიური. თავიდანვე თქვენ აღნიშნეთ, რომ მაშინ მისმა უწმინდესობამ ეს საჯარო ცნობილია, რომ პირველივე დღეებიდან ფაქტობრივად როცა ის აღსარდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ტახტზე, ეს ერთ-ერთი ესეთ მიზანი დაისახა ინტელიგენციის, მეცნიერების ესე თქვა შემოკრება იყო ეს ხუჩაბათობა ცნობილი ჯერ კიდევ უწმინდეს განვითარებული. მათში ვეждებოდა მე ვიყავი ხუჩაბათობები და ძალიან საინტერესო. კი ბატონო, და აი თქვენ ძალიან როცა აკადემია შეიქმნა, მაშინაც მოიწვიეს წამყვანი პროფესორად და საზოგადოებრივი ესე თქვა მოღვაწეები და მეცნიერები. როგორც ვიცი, დღესაც სასულიერო აკადემიის სემინარიაში გარდა სასულიერო პირებისა, ვინც ასწავლიან, ხო იქ, ასევე არიან ძალიან წარმატებული მეცნიერები და თეოლოგები იქნებიან თუ დოქტორები თუ სხვადასხვა უნივერსიტეტის პროფესორა მოწვეული იმისთვის, რომ იყოს თქვა სწავლება ძალიან მაღალი საფეხური. აი ორი კითხვა ფაქტობრივად შეიძლება დავსვათ, დღეს რა ხდება ამ კუთხით, დავუშვათ სამეცნიერო საბჭოა პროფესორა და როგორია სწავლის დონე, როგორია საფეხური. თუ არის იმ სტანდარტთან მიახლოებული ან თუ აკმაყოფილებს, რასაც უნდა დავუშვათ აკმაყოფილებდეს სასულიერო სემინარი აკადემია, ეს შეიძლება ითქვას უმაღლესი საეკლესიო სასულიერო დაწესებულება სასწავლებელი. ჩემი აზრით თუ სტუდენტი მოწოდებული ამისათვის და მართლა მოსულია წრფელი სიყვარულით ღვთისა და ეკლესიის აუცილებლად თუ აქვს ამის მართლა წრფელი სურვილი და დავუშვათ ეს არ არის მისთვის თავშესაფარი. აი სადღაც სხვაგან ვერ მოხვდა, აქ უფასო სწავლება, დროც ხაზი გავუსვათ, რომ სწავლება არის უფასო. სწავლება არის უფასო და კიდევ რაც მე როგორც ვუყურებ ამ წლების განმავლობაში, ჩამოსულ სტუდენტებს პერიფერიებიდან აქვს საერთო საცხოვრებელი კვება უფასო. შეძლების და გვაქვს ეს საშუალება წააქვს აკადემიაში.
ძალიან დიდი შეიძლება ამაზე ამაზე იყო განმარტება მამაშვილმა განმარტა ძალიან სწორად ხოთაშორის ერთ-ერთ არხზე ხარ დავასახელებ რაღაც საუბარი პირობებზე და ძალიან სწორი რამთქო მამაშვილმა ჩვენ შეგვიძლია დავუშვათ მივიღოთ 2 სტუდენტი ქონდეს უფრო კაი პირობა მაგრამ ჩვენ ვთქვით რომ მივიღოთ 5 თუ 6 სურვილი და შეიძლება ნაკლებად პირობა ქონდეს მაგრამ 5 რომ მისწავლო და იმ 3 საათს უარი იმიტომ რომ ვერ დაგასწრა ხოთშორ ძალიან ბევრი დაწერა კურსდამთავრებულმა რომ არა ეს ვთქვათ საერთო საცხოვრებელი რომ არა ეს რაღაცა მცირედი საკვები ისინი ვერ შეძლებდნენ ეს სწავლა და დღეს უკვე ძალიან წარმატებული მაშინები წინამძღვარია, ზოგიერთი ძალიან ცნობილი მოძღვარი, ის თავის დროზე ჩამოვიდა და სწორედ ცხოვრობდა საერთო საცხოვრებელში და რომ არა ეს შემთხვევა შეიძლება მას ვერ ესწავლა და დღესაც ყოფილიყო დაუშვათ სოფოში და საერთოდ ვერ გაყოლა. რა თქმა უნდა, ეს ამას ძალიან მიმოშველება. ადამიანი თვითონაა დამოკიდებული მასზე ბევრი რამე. ხონებრივი ხა შენ თუ არ მინდა რა პირობებთან შეგეძნა. ხანმობით რა გზას ირჩევს. რომელიც მას უფალო უბოძა, ხო? თუ ის ირჩევს შეისწავლოს საფუძვლიანად ამის საშუალება ნამდვილად არსებობს. აი ყოველმხრივ, რა ვიცი, ჩემი აზრით, რასაც მივუყურებ, ხომ არ შემიძლია ყველა დავშოთ ყველა ლექციის, ყველა ეს არის ჩემი საერთო გარემოზე საუბრობ. საერთო გარემოზე საუბრობ, დიახ. და ნამდვილად არის ამის საშუალება. და პროფესორა აუცილებლად თუ შეიძლება ამაზე გამოხდეთ ყურება, მოწვეული პროფესორები, პედაგოგები, წამყვანი ასე ვთქვათ, შეიძლება. იცით, აი თავდაპირველად იყო მახსოვს ქართულ წერილობას ასწავლე და რევაზ ბარამიძე. და შემდეგ მამა გიორგი ზიადაძე რექტორი გახდა. მამა გიორგი ჩემი სტუდენტი იყო და სხვათა შორის ძალიან კარგად სწავლობდა. აი ძალიან კარგად სწავლობდა და ეკეთებოდა ყოველთვის აი პასუხისმგებლობით სწავლის პროცესს. მე ასე მახსოვს ნამდვილად. მე მოიწვიეს საგანში მოიწვია გიორგი ფარულავამ. ბატონი გრივერი უნივერსიტეტში ჩვენ ერთად მე არ ვიყავ სტუდენტი რეზიდენციაზე სწავლობდა მაგრამ პარალელურ ჯგუფს ასწავლიდა და იქიდან მოყოლებული სულ მახსოვს ბატონი გრივერის განსაკუთრებული სიყვარული სტუდენტების მხრიდან და რომ ის იყო ძალიან კარგი სპეციალისტი ძველი ქართული წერილობის და აი ესა ასევე ქართულ ენაშიც ვინც ყველაზე შეიძლება წარმატებული და ბევრი სხვა და მე თვითონ აკადემიას გაზარდა, ახლა ბევრი მოძღვარი ასწავლის უკვე. ამასოფში გაიზარდნენ აკადემიაში. თქვენ ბრძანეთ ქალბატონო გვანცა რომ აკადემია სემინარია აძლევს სრულ შესაძლებლობას დაინტერესებულ სტუდენტს რომ იყოს სრულფასოვანი განათლება. აი რამდენად ბევრი არის აი ესეთი გულწრფელად დაინტერესებული სტუდენტი თქვენი სტუდენტების მაგალითზე რას გვეტყვით და კონკრეტულად იმ საგრების რომელსაც თქვენ ასწავლეთ ბიზანტოლოგია და ეკლესიის ისტორია. თქვენ ძალიან დიდი წმინდანები ჩამოთვალეთ საუბრის დასაწყისში გრიგოლი ღვთისმეტყველი ბასილი დიდი იოანე ოქროპირი და ასე შემდეგ მათი ცხოვრება თქვენ უნდა გადასცეთ ასწავლოთ აი ამ სტუდენტებს რამდენად არიან ისინი მზად და რამდენად იღებენ აი ამ ინფორმაციას. ახლა რომ გითხრათ რომ თუ 20 სტუდენტი ავტორიაში 20 ერთმანეთს სწავლობს ხომ არ ხდება არც სასწავლებელში მაგრამ დაინტერესება ნამდვილად არის და ნამდვილად არიან გამორჩეული სტუდენტები ნამდვილად აი მაგალითად წინა სემესტრში როცა ვასწავლდი მესამე კურს აკადემიას ბიზანტოლოგიას აი მე დამთავრდა ჩაბარის გამოცდა და დამთავრდა ხო აი მომენტად აუდიტორიაზე სპეციალურად მიმაკითხე რომ ისე განახლა თებერვალში სწავლა მისულიყავი და მეთქვა როგორ ახათ როგორ მიდის ქენი საქმეები იმიტომ რომ მედნიერება დიახ ალბათ მე ვფიქრობ რომ პედაგოგი იმიტომაც ვერ გზნობს ვერც ასაკს ვერც მოწყნილობას რომ ახალგაზრდათა და თან როცა მის თვალწინ იზრდება ადამიანი სულიერად ეს მას დიდ სიამოვნებას ანიჭებს. ალბათ ძალიან სასიამოვნოა თქვენ შემთხვევაში. ხა გამდამებოდა ეს კითხვა, რაც ახლა ბრძანეთ თქვენ, როცა ხედავთ რომ დავშვით იყო თქვენი სტუდენტი, დააკვირდებოდით და გწონდით რომ მისგან იყო დაინტერესება და მე ხვდებით რომ ის წარმატებული სასულიერო პირია, წარმატებული მოღვაწეა და რაღაც თვლით თქვენ შეეტენთ ამის ნაყოფის ხელო ძალიან სასიამოვნოა. არა, რა თქმა უნდა ძალიან სასიამოვნოა, იმიტომ რომ ყველა ადამიანი მოწოდებულია თავის ქვეყანას და ეკლესიას ემსახუროს. მიუხედავად იმისა, რა შესაძლებლობები აქვს. და ვისაც როგორ შეუძლია. ეს რომ იყოს კარგ შემთხვევაში. მე მგონია რომ ასე შევიძლია. და თუ ამით შევეშორებ ჩემ ქვეყანას, ვფიქრობ რომ ჩემი რაღაცნაირად აი თქვენ ამ კუთხით მრავალი წელია უკვე. ახლა მოსულახთ ის მიეყოლოდი ცოტა თემას გამართლებული იქნება. კი, ბუნებრივია ეს მაგალითად. ჩვენი საუბრის დასასრულს ერთგვარად რომ შევაჯამოთ, რითი არის მაინც გამორჩეული სასულიერო აკადემიას სემინარია,
საერთაშორისო სტანდარტებთან მიმართებით ასევე მისი სტატუსი და აი რა გაკეთდა ბოლო წლებში ისეთი მნიშვნელოვანი, რაზეც ახლა თქვენ გსურთ რომ ისაუბროთ. ჯერ საერთაშორისო სტანდარტებთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ ეს მართლმადიდებლური აკადემია სასულიერო და მართლმადიდებლური სასულიერო აკადემია ეხლა შეიძლება ასეთ საერთაშორისო რომელიც არ არის მართლმადიდებლური, თუმცა ნუ თქვათ ხო მაგრამ მსგავსი სახის არა, რა თქმა უნდა, მეცნიერებას არანაირ ოღონდ მეთუმეტეს ქართულ ეკლესიაში უძველესი მოგზაურობის შემდეგ მეცნიერება ვიდრე გამახვილებულია ყურადღება ამაზე, რომ მეცნიერება როგორ შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში მეცნიერება რელიგიის გარეშე მშრალია და უსულგუნო და რელიგია მეცნიერების გარეშე არის რომ ვიცით აი უხერხემლო თითქოს ვერ ამტკიცებს ვერ აწმუნებს ადამიანს ხო აბსოლუტურად ჭირდება ამას ეს გარკვეული იყო ჯერ კიდევ ადრეულ საუკუნეებში მეოთხე საუკუნეში ალექსანდროს სკოლაში მესამე საუკუნეში გარკვეული იყო რომ მეცნიერება ქრისტიანობა ღრმად მეცნიერული რელიგია შემეცნებას მოიწონს ადამიანებს. ეს ხოლმე ადამიანებს გარეგნული სიმარტივე, რომ რაღაც რა უნდა ახლა სახარების დაგეხო. ხო. სიმარტივეს რა უნდა ხას არასამთელს და რაღაც და რა უნდა ხო გავიგოთ რომ მას ხოლმე იქადაგა და მოგვიწოდა რომ მაგრამ ისიც სიმარტივეში არის გენიალურობა, ღვთაებრიობა. აი მე ვფიქრობ რომ ეს თეორიული მოიხსნება რა არის კასმოყარება და ჰუმანიზმი ეს მაცხოვრებს ნათქვამია სულიად უბრალოდ რამდენიმე სიტყვით მარტივად შეიყვარე მოყვასი შენი ვითარცა თავი შენი და გიყვარდეს მტერი შენი და იმოცებ შენ მაწყევართ აი რა თქმა უნდა მე ჩემთვის ვიხო ხოლმე შეიძლება ეს განვარტო მაგრამ რაღაცა ახლიზება რა არის კასმოყარეობა მეგონი რა თქმა უნდა ამაშულა ამოჯაფა და რა შეიძლება ახლა ამხრივ დაარსდა აკადემიაში გამომცემლობა ანუ საერთოდ აკადემიას და ეს გამომცემლობა ნაყოფიერ მუშაობს იმიტომ რომ გამოსცემს საკმაოდ უფრო ისინი ისაუბრებენ სამგამოცემლობაში მე ჩვენ საპატრიარქოს გამოცემლობა კალენდარი საიტის და მოხდების გამოგების წელები მივიტანო მე იმდენი საქმე თან უნივერსიტეტში ვასწავლის ჩემ ძველ უნივერსიტეტში იმიტომ რომ მივიდი 17 წლის გაზეთი მადლი აუცილებლად უნდა არა გაზეთი მადლი ეს უწმინდესი სტაილი მე ვფიქრობ რა გამოიცემოდა თქვენი რედაქტორი კი 20 წელი გამოდიოდა და ვფიქრობ რომ ჯერ სათაურო შეუჩე პატრიარქმა მადლი რომელიც იგივე სიყვარულია აი მადლი თუ არა ქრისტიანობაში არაფერი არ არის თუ არ არის სიყვარული ადამიანის ამაზე დგას მე იყო რაღაც მისის სათავეს მისი იყო მის მიერ მოფიქრებული უფრო ხატრი შესრულებული ქვაზი ამოკვეთილი ძველი ქართული ასოებით მადლი და თითქოს ისეთი ძლიერი როგორც აი მადლია თვითონთვის და რა ვიცი მე თვითონ ისეთ აი შეიძლება საინტერესო იყოს რომ მითხრა რომ თქვენ ამიღეთო და არ ვარ გაუსულოთ და იგივე ის რომ აქვს გაზეთს დევიზი წამსვარებული მოსაწყენია უნდა შეცვალეთ ხოლმე და აიღეთო ახალი ათმიდან სახარებიდან და 60 ქულოდან და პირველად თვითონ მოძებნა და პირველი მისი მოძებნილი იყო იოანე ღვთისმეტყველის ეპისტოლედან ღმერთის სიყვარული არის ხო და მე იცით ისე მომეწონა ღმერთის სიყვარული არის რომ მეორე მესამე ნომერებსაც გამტოვე დამენადა რაღაცნაირად და მე უძმესმა საყდრის ხმა არის ეს მაგრამ არა მიგახვედრეს მიმახედრე რომ მითხრა თუ თქვენ გეზარება და მე მოგიძებნით და მე რა თქმა უნდა მე მივხვდი მის სიბიზნეს რომ ყველა ახალი დევიზი რაღაცნაირად აზიარებდა მკითხველს ამას გააცნობდა დიდი მადლობა ფაქტობრივად ამოიწურა შეგახსენებთ ჩვენი სტუმარი გახლდათ კაპიტანი გვანცა კოპლატაძე ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ჩვენ სასულიერო აკადემიაში სემინარის სასწავლო პროცესზე და იქ გარემოზიქაურ გარემოზე საუბრობთ. გრძელდება გადაცემა, ვიდეო ჩანახat შემოგთავაზებთ, ბრძანდებოდეთ კაპიტანი გვანცა 2 წუთით. ჩანახat შემოგთავაზებთ და დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში.